შემიყვანეს ეგრეთ წოდებული ნასეტკების კამერაში, სადაც მცემეს იმის გულისთვის, რომ ადმინისტრაციის თანამშრომლებს უხეშად რატომ ელაპარაკებდა და რატომ არ ეთანამშრომლებიო. 5 კაცი 1 საათის განმავლობაში მცემდა ბოთლებით და წყლის ბიდონებით. შემიძლია დაგისახელოთ იმ პატიმრიდან 2 სახელი ლაშა და მიშა, ხოლო დანარჩენებისა ჩემი ადვოკატი გაარკვევს ოფიციალური მოთხოვნის საფუძველზე. ამის შემდეგ გაიღო საკნის კარები, შემოცვიდნენ ციხის თანამშრომლები და პატიმრებთან ერთად გააგრძელეს ცემა, რითაც მიმიყვანეს სიკვდილის პირას. შემდეგ გადამიყვანეს ნომერ მერვე საფრთხობილეს საავადმყოფოში, სადაც საავადმყოფოს თანამშრომლებმა დაახლოებით 15 კაცმა სკოჩით დამსკოჩეს, დამიწყეს ცემა, კონკრეტულად მაყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას, რატომ არ თანამშრომლობ ადმინისტრაციასთან. ვატარებდი გრძელ თმასა და წვერს, რომელიც გადამპარცეს სანახევროდ და დამაგდეს მორგში, სველ იატაკზე. ცოტა ხნის შემდეგ შემოიყვანეს ადმინისტრაციასთან მოთანამშრომლე პიროვნება, რომელმაც ბოლომდე გადამპარცა თმა და წვერი. მართალია მომათავსეს გლდანის საავადმყოფოში, საიდანაც არანაირი მკურნალობა არ ჩამტარებია. ამის შემდეგ გადმომიყვანეს რუსთავის ნომერ 6 საფრთხობილეში, სადაც დღემდე მიმდინარეობს ჩემზე ფიზიკური და მორალური ზეწოლა, კერძოდ შემოგვთ გაფუჭებული საკვები და სიგარეტი. ადმინისტრაციის მხრიდან ვინც ჩემზე ფიზიკურ ზეწოლას ახორციელებს არიან, მე როგორც გამეცნდნენ სახელებით მერაბი, ფრიდონი, თამაზი, ჯონი. დანარჩენების სახელები არ ვიცი, მაგრამ სახეზე ამოცნობა შემიძლია. სულ სისხლში ამოსული ტანსაცმელი გაუმიგზავნის. ეს უპატრიცემულობა არ არის. ის არაფრად რო არ აგდებენ არც დედა. 2009 წლის 17 დეკემბერი იყო ბარბარობის დღესასწაული. საკლასო ოთახში ჩემს 2 ამხანაგთან ერთად ვიყავი, ჩემი შვილის ზარი ვნახე ტელეფონზე და ჩემი შვილის აღელვებული, აღშფოთებული ხმა გაისმა, დედა მომეშველე, ნაცემი ვარ, მომეშველე, სიკვდილს სასიკვდილოთა ვარ, ნაცემი, მომეშველე, სასწრაფოდ ჩამოდი. ჩავედი იქ და ეს უმძიმეს მდგომარეობაში ვნახე ჩემი შვილი, რომელსაც ხელები და მუცელი დასერილი ჰქონდა და თვითმკვლელობაზე იმუქრებდა. დედა თავს მოვიკლავ, ან და ვიღაცას მოვკლავ და სამუდამოზე წამსვლელი ვარ. აქ ისეთი გაუსაძნესი პირობები არის. საშინლად მაწამებენ. ფეხით 3 დღის განმავლობაში დაკიდებული ვიყავი. მე მეტის გაძლება აღარ შემიძლია. კონკრეტულ სახელებს დაგვაქვს. სახელებს არ ვისახელები და მხოლოდ ერთადერთი ვიცი, ეს იყო კახელოს ახსენებდნენ. კახელოს მარტო ერთი არა, ბევრი დედა მეუბნებდა. ესენი ბევრი არიან. მე მიზეზი რა იყო პატიმრების წამების, რას ამბობდნენ? ყველაფერზე გვაწამებდნენ. შევიყვანე მამა კონსტანტინე და მასთან საუბრის დროს იმდენად აღელვებული იყო, ვარ უმძიმეს მდგომარეობაში, მაწამებენ და კონკრეტულად არასახელებ და რას უკეთებდნენ. ცემენ, ფეხით ვიყავი დაკიდებული. და მამა კონსტანტინესთან მოიჭრა ყური. ერთ თვეში გეგუთის კოლონიაში გადმოვიდა ჩემი შვილი. სერგო მეუბნებოდა სატელეფონო საუბარში, მამუკა ჩეგიანმა მარიობა დღეს მირწყავს და სვანი, რისვანია, რაკაცია, მაგი მარიობა დღეს კაც რომ დაარტყავსო. მასთან ერთად დაასახელა ვიღაც გოდუაძე კიდე. ვიღაც გოდუაძე. ეს ჩეგიანი ვინ არის? ჩეგიანი ციხის უფროსი იყო. შიშის სინდრომი არსებობდა, ალბათ მოკლავდნენ. ალბათ მოკლავდნენ და იმიტომ არ საუბრობდნენ და საკმაოდ ბევრი იყვირა ჩემაშვილა მომეშველე ნაცემი ვარ მეტი რაღა უნდა ეთქვათ სხვადასხვა ლაპარაკობდნენ იქ სხვა დედები რომ სისხლის გუბეები დგას ამის მოწმე გავხდი რომ ციხის ერთ-ერთმა თანამშრომელმა შესასვლელში ის იყო ოთახი იყო და ტელეფონზე ურეკავს დედას პატიმრის დედას თქვენი შვილი მკვდარი არის და წაიყვანეთ ადამიანი შეიძლება იყოს ის ვინც დედას დაურეკავს თქვენი შვილი მკვდარი არის და გლდანის ციხიდან წაიყვანეთ ეს იყო დაახლოებით 2010 წელს მეგონა მხოლოდ ამ გლდანის ციხეში ხდებოდა ეს ისასტიკი და სხვაგან უფრო დაწყნარებული სიტუაცია იქნებოდა მაგრამ არა ყველგან ერთნაირი სიტუაცია არის მე ეს ყველაფერი ვიცოდი იქ რაც ხდებოდა ერთხელ ისიც კი მითხრა ჩემმა და დუბინკებით დაძდებენ პატიმრებს დუბინკებით დაძდებენ რომ გაუპატიურება უნდათ პატიმრებს და მე იცოდი ამას არ გავაკეთებ ამ თვითმკვლელობას გავაკეთებ ან ვიღაცას მოვკლავ და სამუდამოზე წამსვლელი ვიქნები ახლა ამას იმიტომ ვლაპარაკობ დღეს აღარ მეშინია მანამდე მეშინოდა ალბათონი ხატუნა რომ განცხადება დაწერა და წავდა რა განცხადების დაწერა რის განცხადების ის პასუხისმგებაში უნდა მიეცეს ამდენი მკვდარი პატიმარი ამდენი გამწარებული დედა ამდენი დასახიჩრებული ახალგაზრდა ბიჭი ცალყურაშვილი მე არ გამიზრდია რაგბისტი იყო ჩემი შვილი სრულიად ჯანსაღი კატეგორიულად მოვითხოვ მიმიყოს პრეზიდენტმა უნდა ვაღიარო ის რაც ხდებოდა ყველაფერი ის 11 წელი რომელიც ჩემ შვილს დაუმატეს გეგუთის კოლონიაში თანამშრომელზე ხელის დარტყმის შესახებ
ის 11 წელი მოუხსნან, იმიტომ მოუხსნან, რომ ძალადობა იყო იქ. პატიმარი დედას ურეკავდა, ნაცემი ვარ და ამის ლაპარაკის უფლება არ მიცეს.